მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მოყვებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ კონდეთ წვდომა ჩემს ვიდეოებზე. აგრეთვე პირდაპირ ჩეთში მონაწილეობის მიღებაც შეგეძლებათ ჩემი არხის გამოწერის შემთხვევაში. დღეს მინდა ტარო გაგიშალოთ ასეთ თემაზე. ოქტომბრის თვეა. ვისაც აინტერესებს სამსახურის შოვნის პერსპექტივა, რამდენად ექნებათ ოქტომბრის თვეში. ეს გაშლა იქნება მათთვის. ტარო გაიშლება, უფრო სწორად ლენორმანი გაიშლება თქვენთვის. ან შეიძლება რაიდერის გავშალო თქვენთვის. ესე იგი სამ ვარიანტად გავშლი. მოდით ნახოთ აბა ზოგადად. პირველი ვარიანტისთვის ნახოთ აბა რას გვიპასუხებს აი ჩემი დიდი ლენორმანი. რას გიპასუხებთ პირველი ვარიანტისთვის? როგორი იქნება? როგორი პერსპექტივა გექნებათ თქვენ ოქტომბრის თვეში სამსახურის შოვნის? ნახოთ აბა, პირველი ვარიანტისთვის ლენორმანი გაიშლება სამ ვარიანტად. ნახოთ აბა, რა პროგნოზი აქვს თქვენთვის, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტაროს, ორაკულს? ნახოთ, პირველი ვარიანტისთვის სამსახურის შოვნის პერსპექტიულობა, პირველი ვარიანტისთვის ოქტომბრის თვეში. აბა ყურადღებით პირველი ვარიანტისთვის. დაფარულია ინფორმაცია. აბა ვნახოთ აბა რა ინფორმაციას მალავს. ჯერ არ ვიცით, ესე იგი ჯერ არ არის ცნობილი, ჯერ საერთოდ არ ციცით რა შეიძლება იყოს ეს. ნახოთ აბა, აი რაღაც ამბავს გაიგებთ, სავარაუდოდ ეს იქნება ძალიან მალე. ნახოთ აბა რა ინფორმაცია მოდის თქვენკენ სამსახურის თაობაზე. სამსახურის თაობაზე, ჩემო კარგო, ესეც ძალიან ისეთი პერსპექტივა ოქტომბრის თვეში პირველი ვარიანტისთვის ნაკლებია პერსპექტივა, ჩემო კარგებო. იცით რა არის ახლა, ნუ დაპროგრამდებით თქვენ ამ ინფორმაციით, გარანტიას ვერ ვიძლევი მე, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, არ დაგავიწყდეთ, ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. ესე იგი პირველი ვარიანტისთვის, აი ოქტომბრის თვეში კონკრეტულად პერსპექტივა ნაკლებია და მე არ ვიცი. ჩვენ ვსაუბრობთ ოქტომბრის თვეზე. პირველი ვარიანტის პასუხი აი ესეთი იყო. ნახოთ ახლა მეორე ვარიანტი აბა. მეორე ვარიანტი ვნახოთ თქვენთვის. აუ, უკვე გადავიდე მეორე ვარიანტზე. არა, არ გადავალ ჯერ, ჯერჯერობით არ გადავალ. ეხლა მე მინდა ტარო რაიდერს შევეკითხო. რა აფრკოლებს თქვენს დასაქმებას? რა აფრკოლებს თქვენი სამსახურის შოვნას, თქვენ სამსახურს? რატომ ვერ შოულობთ სამსახურს? და შეიძლება პერიოდიც გამოჩნდეს. აბა ნახოთ აბა. თქვენი ახლანდელი განწყობა მაინტერესებს, თქვენი ახლანდელი განწყობა. ამასთან დაკავშირებით, სამსახურის შოვნასთან დაკავშირებით თქვენი ახლანდელი განწყობა. თქვენი ახლანდელი განწყობა არის ასეთი, ჩემო კარგო, არ იცით როგორ მოიქცეთ, არადა ფინანსები გჭირდებათ და იქნება ეს ყველაფერი, ჩემო კარგო, ღვთის მადლი. იმიტომ რომ აქეთ იქით რაღაც დახმარებები ჩანს და ნახოთ აბა ამ თვეში, ესე იგი ეს არის პირველი ვარიანტის ვსაუბრობ, პირველი ვარიანტისთვის ოქტომბრის თვეში სამსახურის შოვნის პერსპექტივა არის ნაკლები. ეხლა ვნახოთ ჩვენ შემდეგ დაუშვათ ნოემბერი ვნახოთ აბა. ძალიან მოკლედ აი ნახეთ, ეს არის არგანი, რომელიც მოითხოვს თქვენგან აქტიურობას და ყველაფერი იქნება.
რატომ ბაზიურობთ? თქვენ უნდებით მარტო ფიქრს. ვაი ვუი, რატომ არა მაქვს სამსახური, ვაიმე არა მაქვს ფული, ვაიმე არა მაქვს შემოსავალი. განძრეთ ჩემო კარგო, ფეხი, განძრეთ ხელი, განძრეთ ტვინი, გონება, რისთვისა გვაქვს ჩვენ ტვინი? რისთვის? რისთვის მოგცვა ღმერთმა ტვინიც, აზროვნებაც? იმისთვის, რომ ვიაზროვნოთ რანაირად, როგორ დავსაქმდეთ, რა ვიშოვოთ, როგორ გამოვიმუშავოთ ფული. მოკლედ, ჩანს აქ აი თქვენი დასაქმება, უბრალოდ საჭიროა მეტი აქტივობა. მარტო ესე ხე გულხელ დაკრეფილი ჯდომა, გულხელ დაკრეფილი ჯდომა და ესე ციდან ჩამოიყრება ფული, არა, არ გამოვა მასე, ციდან არ ჩამოიყრება ფული, არავის არ ქონდეს იმედი. თუ არ განძრევთ ხელს. ასე რომ ჩემო კარგო, ყველაფერი კარგად იქნება, უბრალოდ ამ ფიქრებიდან, ამ პესიმიზმიდან გამოდით და იაქტიურეთ. თუ სივი გაქვთ, დააგზავნეთ სივი სხვადასხვა კომპანიებში. თუ რაღაცა შეგიძლიათ, შემოქმედებითი ნიჭი თუ გაქვთ, გააკეთეთ ქსოვა, კერვა, რამდენი რამე არსებობს, მუსიკა, ხელოვნება, ხატვა, რამდენი რამე არსებობს. ზოგს რა შეუძლია, ზოგს რა. გამოიყენეთ ეს შესაძლებლობები. უნიჭო ადამიანი არ არსებობს ხალხო. რო დაიბადება ადამიანი, იმას სამყარო აძლევს ყველაფერ ნიჭს. აი თავის გატანის ნიჭს აძლევს. ბევრი რამის, ზოგს მუსიკალური განათლება ზოგს, კერვის ნიჭი აქვს, ზოგს დაკვრის ნიჭი აქვს. მე მაგალითად მადლობა ღმერთს, ძალიან მრავალმხრივი ნიჭი მაქვს. აი ჩემი ნახატი. მაგრამ უბრალოდ ხატვას მე ხატვა არ გავაგრძელე. მე უფრო მუსიკალური განათლება მაქვს. და ვუკრავ ფორტეპიანოზე. ხო. რაც შეეხება ტაროს, ტარო უფრო ჩემი ჰობია. და არა საქმიანობა, უფრო ჰობი. და მე ვფიქრობ, რომ იცით რა არის ეს საქმიანობა, თან მე მომწონს, იცით, ადამიანებს ვეხმარები. თუ ტაროდან არ წამოვა ისეთ ინფორმაცია, მაშინ საუბრებით, იცით, ჩვენი საუბრებით, აი შემკითხველთან და ჩემი და შემკითხველის ერთუბლივი საუბრები, საუბრებს მივყავართ რაღაც, აი რაღაც კონკრეტულ გადაწყვეტილებამდე. ძალიან ხშირად ხდება ასე. რაღაცას ვერ წყვეტავს ადამიანი, ხო? აი ჩემი დახმარებით რაღაც უკვე გადაწყვეტავს ხომ ადვილად ძალიან. და ტაროს გვეხმარება, რა თქმა უნდა. ასე რომ ჩემო კარგებო, არავინ არ არის დაკარგული, მთავარია არიზარმაცოთ. არიზარმაცოთ, სიზარმაცე კარგავს ადამიანს ცხოვრებაში. და დგუნავს. ფიქრის დრო არის, ასეთი ცხოვრება და არც ოცნების დრო არ არის კიდე. და გამოვიდეთ ამ ოცნებიდან. არსებობს ადამიანი, ვისაც ოცნებით აუშენებია ცხოვრება. არსებობს ასეთი ადამიანი, თუ თქვა ხელი არ გავანძრიეთ, თუ ტვინი არ გავანძრიეთ. ეს ვიჯდეთ და ვიოცნებოთ, ასე რომ არა ოცნებას რა, არა ოცნებას. და უფრო მეტი აზროვნება და უფრო მეტი პროგრესი. მეორე ვარიანტი, არა, უფრო სწორად პირველ ვარიანტზე საუბრობდი, ხო? ა პირველ ვარიანტზე გაგეცით უკვე პასუხი, რომ უფრო მეტი მოქმედება საჭირო თქვენგან და რომ გამონახოთ თქვენს თავში რაღაცა ძალები, მოძებნოთ, აი რაღაცა შემოქმედებითი უნარები, რა შეგიძლიათ და გულხელ დაკრეფილი უბრალოდ არ მისცეთ საკუთარ თავს, რომ იჯდეთ რა. აი ეს არის გამოსავალი, ეს არის ერთადერთი. ვისაც რა შეგვიძლია, ის გავაკეთოთ. შემდეგ მეორე ვარიანტისთვის პერსპექტივა სამსახურის შოვნის ოქტომბრის თვეში. ოქტომბრის თვეში. ერთმა ფილოსოფოსმა თქვა, თუ ვიღაც ბრძენმა, მოკლედ, სადღაც წავიკითხე და ძალიან ძალიან საჭირო სიტყვებია, იცით, ეს ყველამ უნდა ვიცოდეთ. მიწაზე რო ფორთხავდე, მაინც უნდა ადგე, მაინც უნდა ეცადო. რომ რაღაცა გააკეთო, სანამ ცოცხალი ვართ და სანამ სული გვიდგას, ხო? მანამდე გვაქვს შანსი გადარჩენის. თორე ადამიანი თუ მოკვდება, მე როგორ ვсё, მორჩა, ყველაფერი მთავრდება. სანამ სული გვიდგას, სანამ ვსუნთქავთ, მანამდე გვაქვს შანსი საკუთარი თავის გადარჩენის. აი ეს არ დაგავიწყდეთ. ასე რომ პესიმიზმი არ გინდათ. მეორე ვარიანტისთვის, როგორ ხედავს ორაკული,
ოქტომბრის თვეს თქვენ სამსახურთან დაკავშირებით მეორე ვარიანტისთვის. აქაც ჯერ ჩაკეტილია ინფორმაცია, ვნახოთ აბა რა ინფორმაციას, რა დაფარული ინფორმაცია. არის პერსპექტივა მეორე ვარიანტისთვის ოქტომბრის თვეში. ვნახოთ აბა. ვნახოთ რაიდერი რას გვეტყვის ამასთან დაკავშირებით. თქვენი განწყობა ამ საკითხთან მიმართებაში, ნახოთ როგორია. თქვენი განწყობა, თქვენი შემართება. თქვენი განწყობა, თქვენი შემართება ოქტომბრის თვეში სამსახურის შოვნასთან დაკავშირებით. თქვენი განწყობა, რა თქმა უნდა, პესიმისტური და თქვენ გონიათ, რომ მორჩა, დამთავრდა ცხოვრება, აღარ იქნება საშველი და ასე შემდეგ. აი ნახეთ. ნახეთ, როგორ განიცდით. და შეიძლება ითქვას, აი თქვენი აქტივობა არის რაღაც გაჩერებული, რაღაც ერთ დონეზე, იმიტომ რომ პესიმიზმი, დეპრესია, ფიქრები აჩერებს ყველანაირი ენერგიების შემოსვლას. ეს არის სპაზმიური მდგომარეობა. როცა სპაზმია, ენერგიები აღარ შემოდის. ენერგეტიკული არხები ფაქტიურად ვეღარ მოძრაობენ ისე და როგორ უნდა შემოვიდეს კოსმიური ენერგია მადლი, რასაც ჩვენ ვეძახით. ამიტომ იცით რა, რწმენით აღივსეთ, რწმენით ყოველგვარი შიშების გარეშე და ყოველგვარი უიმედობის გარეშე. და თქვენ ნახავთ, როგორ დაიძრება აი ეს პოზიტივი, აი ეს რაღაც ახალახალი ამბები, ინფორმაციები, გესმით? იმდენად ბევრი ინფორმაცია წამოვა, ეს თქვენზეა დამოკიდებული ამ ინფორმაციების წამოსვლა. იმდენად ბევრი ინფორმაცია წამოვა, რომ უკვე არჩევანის საშუალებაც გექნებათ, რომ აირჩიოთ ანის. თქვენზეა დამოკიდებული. და მოითხოვს ტარო თქვენგან რა შეიძლება მეტ აქტივობას სამსახურის შოვნასთან დაკავშირებით. წინააღმდეგობა არის. წინააღმდეგობები არის ნამდვილად, სხვადასხვა წინააღმდეგობები, მაგრამ თქვენ მაინც მიაღწევთ თქვენსას. რამდენადაც ეს ძალიან საჭიროა. სასიცოცხლო დაუცილებელია, არა მარტო თქვენთვის, ყველასთვის. ყველა მუშაობთ იმ შესაძლებლობების ფარგლებში, რაც გაგვაჩნია. სადაც არ უნდა იყოთ, ხო? რაც ხელთ გაგაჩნიათ, ხო? აი იმითი უნდა გაიტანოთ თქვენი თავი. რას იზავთ? ესია. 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 ეს არის თვითგადარჩენის რეფლექსი, რასაც ბუნება გვაძლევს. შემდეგ, ესე იგი, ოქტომბრის თვეში, ბოლოს გავიკოთ ახლა, ოქტომბრის თვეში მეორე ვარიანტისთვის სამსახურის გამოჩენის პერსპექტივა. სამსახურის გამოჩენის პერსპექტივა არის ჩემოკარგო. არის დახმარებით, ვიღაცების ახლობლების დახმარებით გამოჩნდება თქვენი სამსახური. რამდენად კმაყოფილი იქნებით თქვენ ამ სამსახურის? ნახეთ. ნახეთ, როგორ კმაყოფილება ჩანს. მეორე ვარიანტი სასწაულია. ძალიან კმაყოფილი ჩანხარ და ძალიან გახარებული. ეს არის მეორე ვარიანტი. ეხლა მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტისთვის იშლება ორაკული. ზოგადი პასუხი, სწრაფი პასუხი. მესამე ვარიანტისთვის სწრაფი პასუხი. როგორ ხედავს ლენორმანი ოქტომბრის თვეს სამსახურის თვალსაზრისით, სამსახურის შოვნის თვალსაზრისით? ვისაც სამსახურის შოვნა უნდა და არ აქვს, მოკლედ, აი ეს დასაქმებული არ არის და არა და ფინანსები არ აქვს. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოქტომბრის თვეს. მშვენიერია. მშვენიერია. ხალხის დახმარება, საზოგადოების დახმარებით, თქვენი აი სოციუმში, თქვენი ურთიერთობით, შეიძლება სოციუმიდან გამოჩნდეს რაღაც ფეისბუქზე ან რაღაცა საქმე გამოჩნდება აუცილებლად. ასეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის მესამე ვარიანტისთვის ოქტომბრის თვეში სამსახურთან დაკავშირებით. მოდით ვნახოთ აბა როგორ ხედავს რაიდერი უფრო დაწვრილებით თქვენს განწყობას მესამე ვარიანტისთვის ამ საკითხთან დაკავშირებით. როგორია თქვენი განწყობა? ნახოთ. როგორია თქვენი განწყობა ამ საკითხთან დაკავშირებით? ხო, იმას ვამბობდი კიდე, გარდა იმისა, რომ ესე იგი ვხატავ, ჩემი სპეციალობა არის მუსიკა, მუსიკოსი ვარ და აგრეთვე პროგრამისტიც, კომპიუტერთან მუშაობ.
და ვარ ესე იგი რეკლამების აგენტი ინტერნეტში. აი ესეც, ეს მე თვითონ შევქმენი ეს გესმით, მე თვითონ ჩემი გონებით რაც შემეძლო, რისი მიდრეკილებაც მქონდა. შემიძლია ქსოვა, შემიძლია ქარგვა, შემიძლია კერვა. გესმით? აი ესეთი რაღაცები. ვარ მკურნალი, ვარ ჰიროდოთერაპევტი. და ვცდილობ, რომ აი ყველა დარგში ვიყო ხარისხიანი. მაღალ დონეზე, იცით? გარდა ამისა, აი ხო რამდენ რამეს ვეპოტინები და რამდენ საქმეში ვარ, ხო? და ვცდილობ, რომ არც ერთი საქმე არ იყოს ჩაგდებული. ყველა საქმეში მინდა რომ ვიყო დონეზე. და მე მომწონს ეს ჩემი ხასიათი. ბრძოლის უნარი. ასე იყავით თქვენც. გირჩევთ, რომ ასე იყოთ. იცით, უფრო საინტერესოა ეს ცხოვრება. უფრო საინტერესოა და სახალისო. თუ არ იმუშავეთ თქვენს თავზე და თუ შემოქმედებითად არ დაიტვირთეთ, ძალიან მოსაწყენია ცხოვრება. შეიძლება დეპრესიამ წაგიღოთ ხალხო, დეპრესიამ და დაიტრგუნებით ძალიან. აი ასეთ შემოქმედებაში მონახავთ თქვენ თავს, იცით როგორ გახალისდებით, სასწაულად. ხო, ესე იგი ვსაუბრობ მესამე ვარიანტისთვის ვსაუბრობ. მოდით თქვენი განწყობა აი ამ უსამსახურობასთან დაკავშირებით. თქვენი განწყობა როგორია, ბა? ნახოთ. უსამსახურობასთან დაკავშირებით ძალიან კარგი. შემართებით ხართ, ძალიან შემართები და ძალიან ხალისიანად მომწონს. აი ესეთი შემართება მომწონს. რა თქმა უნდა, რწმენაც გაქვთ, იმედიც გაქვთ, აბარა? აბა სხვანაირად არ შეიძლება. და თქვენ მიაღწევთ კიდევაც. მიაღწევთ აი ამ თქვენ ჩანაფიქრს. აი ნახეთ როგორი არგანი ამოვიდა. მიაღწევთ. ცეცხლოვანი ენერგიის მატარებელია ეს არკანი. ნახოთ ოქტომბრის თვეში, როგორ ხედავს ოქტომბრის თვეს ტარო რაიდერი თქვენ ცხოვრებაში სამსახურის თვალსაზრისით, სამსახურის გამოჩენის მიმართულებით. აბა ნახოთ როგორ ხედავს მესამე ვარიანტისთვის. ნახოთ. ლენორმანში გამოჩნდა კი ხალხის დახმარებით, სოციუმის დახმარებით, აი რაღაც ესე სამსახურის გამოჩენა არის პერსპექტიული ოქტომბრის თვეში. ეს მესამე ვარიანტისთვის, აბა ნახოთ. პარტნიორის დახმარებისთვის, ეს პარტნიორის დახმარებით შეიძლება, რა ვიცი, თქვენი შეყვარებულია თუ მოკლედ ვიღაც მამაკაცი ჩანს, შეიძლება თქვენი მეგობარი, შეიძლება შეყვარებული, შეიძლება მეუღლე. აი მამაკაცის მხრიდან გამოჩნდება რაღაც სამსახური, სამუშაო. შეიძლება მაინც და მაინც თქვენი გემოვნების არ იყოს ეს სამსახური, მაგრამ ისეთი ინფორმაცია მოვიდა, რომ ამ ეტაპზე ესია საჭირო. ამ ეტაპზე. აბა შემდეგ ვნახოთ. შემდეგ იქნებ უკეთესი რამე გამოჩნდეს. აბა ვნახოთ. შემდეგ აი ამ რაღაცა დროებითი სამსახურის მერე, რომელიც დიდად არ მოგწონთ თქვენ, ნახოთ აბა მესამე ვარიანტისთვის. მესამე ვარიანტი ძალიან ამბიციურია, მინდა გითხრათ, მესამე ვარიანტი ძალიან ძალიან ამბიციურია, ვინც ამოირჩევს მესამე ვარიანტს ის ადამიანი. იმიტომ რომ ესე იგი, ჯერ ხო უსამსახურობას განიცდის, მაგრამ თან აქვს რწმენა და ამბიცია, რაღაც უნდა კარგი სამსახური და პროტესტსაც აცხადებს, რაღაც მიღწეული არის, რაღაც მიაღწია, რაღაცა სამსახური გამოშთა, მაგრამ პროტესტი აქვს, უკმაყოფილება აქვს ძალიან ისეთი დიდი და გამოსწავს პროტესტს. აბა ვნახოთ თქვენი პროტესტი რა შედეგს გამოიღებს. არ გინდათ შემოკარგო ასეთი პროტესტი, არ გინდათ შეიძლება დაკარგოთ ეს სამსახურიც და ამ ეტაპზე ამ სამსახურის პირიქით კმაყოფილი უნდა იყოთ და უნდა მიიღოთ. რამდენადაც ეს იქნება რაღაც გარკვეული პერიოდი თქვენი შემოსავლის წყარო. და ამის პარალელურად ეძებეთ კიდევ სხვა. რა პრობლემაა, ვიცი? ეძებეთ სხვა.
სხვა სამსახური წეცებით ამის პარალელურად. გაჩნდა ხო შემოსავლის წყარო. რატო უნდა გადაუკეტოთ? გზა მე არ მისმის, მიიღეთ, მიიღეთ შემო კარგო, მიიღეთ. რაც შეიძლება არ მოგწონდეთ, მაგრამ მაინც მიიღეთ. ეს იქნება დროებითი. აბა მოდით ნახოთ პარალელურად რამდენად არის პერსპექტივა, რომ გამორჩდეს ისეთი სამსახური თქვენ რო გინდათ. აბა ნახოთ. თქვენ რო გინდათ ისეთი სამსახური, რომ გამორჩდეს. აბა ნახოთ. ამისთვის ალბათ დაგჭირდებათ მუშაობა, რომ ისეთი სამსახური გამორჩდეს თქვენ რო გინდათ. და ამაზე იხარჯება თქვენი ემოციები. ნერვიულობთ სხვადასხვაგვარად. მაგრამ იცით რა არის? ჩანს რა, აი გამოჩდება რაღაც აი ისეთი, აი ნახეთ. ნახეთ. ბოლო-ბოლო თქვენ მიაღწევთ თქვენსას, გამოგიჩნდებათ ისეთი სამსახური, ისეთი სამუშაო, რომელიც აი თქვენს ინტერესებში შედის. და თქვენი ბედნიერება და თქვენი კმაყოფილება ჩანს. ამასთან დაკავშირებით. ძალიან გამეხარდა. ესეც მესამე ვარიანტი. მოკლედ შემოკარგებო, ოქტომბრის თვისათვის აი ესეთი პროგნოზი მოგაწოდა თქვენ ლენორმანმა. ლენორმანმა. უი, ნახეთ. როგორი არკანი ყოფილა ქვემოთ? ბედნიერი. ბედნიერების არკანი. ეს ინფორმაცია არის ბედნიერება ყველაფერში, ყველა მიმართულებით. ღმერთმა ქნას, რომ აი ესეთი ბედნიერი ყოფილიყოს ოქტომბრის თვე, ყველა მიმართულებით. და რაც შეეხება, ხო, ну, პრინციპში მოვჩით ახლა ამ საუბარს, არაფერს აღარ შეეხება. მოვჩით ეს საუბარი. აი ამ საკითხზე თემატურად გაიშალა ტარო და ეს იყო საჯარო გაშლა. მინდა გისურვოთ ბედნიერება და კარგად ყოფნა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დაწკაპებით. ეს მადლიერება აუცილებელია, როგორც ინფორმაციის მიღებთათვის, ასევე ტაროს ტაროსის როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება. აქვე შეგახსენებთ, ვისაც მოგესურვებათ ტაროს პერსონალურად გაშლა სხვადასხვა საკითხებზე. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს და ტაროდან მიიღებთ აი კონკრეტულ შეკითხებზე პასუხებს. მინდა ასე დაგემშვიდობოთ ასეთი პოზიტიური განწყობით. მშვიდობიანი საღამო გქონოდეთ და მშვიდობიანი და ბედნიერი ოქტომბრის თვე ყოფილიყოს თქვენს ცხოვრებაში, წლევანდელ წელს. მომავალ შეხვედრამდე ღვთის მფარველობა თქვენ.